უზარმაზარი ტრაგედია იყო მოგესმენთ, რომელიც სწორედ მეოთხე დღეს განვითარდა ვაქცინაციის დაწყებიდან ქვეყანაში. ჩემი კოლეგა, მე წინა ჩამოსვლაზე არ მითქვე ეს არასოდეს ვიყავი მათ ოჯახში, სოფელში, ნახე ბავშვები, მეუღლე, მშობლე, ოჯახი. უზარმაზარი ტრაგედია მოხდა. რთულია საუბარი და რა თქმა უნდა ამან ძალიან იმოქმედა მთლიანად ვაქცინაციის პროცესზე, არა მარტო სამცხე ჯავახეთში და ახალციხეში ვთქვა, არამედ მთლიანად ქვეყანაში, მაშინ მთელი ორი კვირა სრულად გაჩერდა ვაქცინაცია ქვეყანაში. ვეცმის, მედიცინაში იცით 100%-იანი არაფერი არ არის ახლა. ექიმათ მუშაობა არ არის ადვილი, ხო? სამწუხაროდ ექიმებს ეს ბედი გვაქვს, რომ შეიძლება მოგიხდეს შენ ცხოვრებაში ესეთი ტრაგიკული შემთხვევა. თუმცა ვაქცინაციაზე ეს ძალიან იშვიათია. ძალიან იშვიათია. შეიძლება მოხდეს თქვათ 2-3 მილიონში. ახლა მაგალითად ჩვენ 2 მილიონი 10 რა გვაქვს გაკეთებული ამ ხნის განმავლობაში ამ COVID-ის. და სამი შემთხვევა ანაფილაქსის, სიკვდილის არა. აი ანაფილაქსიური შოკის, რაზეც საუბარი იყო მეგისთან დაკავშირებით. ახლა მე ვერ ჩავერევი ექსპერტიზის, სანამ ექსპერტიზა ბოლო სიტყვას არ იტყვის იქ. იქ სერიოზული მსჯელობა მიდის და სერიოზული კვლევები კიდევ, რომ საბოლოოდ ითქვას რა და რა იყო მიზეზი გარდაცვალების. და ამიტომ მე ახლა რა თქმა უნდა შეიძლება ზოგიერთ რამე ვიცი, მაგრამ ახლა ღია ეთერში ამაზე ვერ ვისაუბრებ, სანამ საბოლოო დასკვნა არ იქნება. და რთულია გეთანხმებით, რომ რა თქმა უნდა ამან სერიოზულად იმოქმედა სამცხე ჯავახეთის და კერძოდ ახალციხეში აცრის მაჩვენებლებზე და მთლიანად ქვეყანაში. მთლიანად ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს ამ საკითხზე მარტო თქვენთან არ მესაუბრები, ან სხვა რეგიონებშიც რო ვარ, იქაც ისმება ეს კითხვა და რთული პასუხია ამ კითხვაზე. რთულია პასუხი ამ კითხვაზე. სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ, რომ ნუ გართულებები ახლა ჩვენთან არსებობს სპეციალური იშგამების კომიტეტს ეძახით, იმუნიზაციის შემდგომი გართულებების კომიტეტი, რომელიც აღნუსხავს ყველა გართულებას, რომელზედაც სპეციალური რეპორტი კეთდება, სპეციალური ფორმა არსებობს, რომელსაც სამედიცინო დაწესებულებები ავსებენ, რომ ადამიანს თუ აცრის შემდგომ უვითარდება რამე გართულება, შეიძლება იყოს ეს ტემპერატურის მომატება, დაღლილობა, თქვათ შეიძლება იყოს კოლაფსივით, მწვავე ალერგიული რეაქცია, შემდეგ ეს ყველაფერი აღინიშნება. აი ამ 2 მილიონი აცრიდან, რასაც გეუბნებით, სერიოზული გართულება ქონდა სადღაც 120-მდე. სერიოზულს ვარქმევთ იმას, რომელსაც დაჭირდა რამოდენიმე საათი აცრის შემდგომ ემერჯენსში ყოფნა, ან შეიძლება 1-2-3 დღე სტაციონარშიც. 40-მდე იყო ესეთი შემთხვევა, რომელსაც დაჭირდა რამოდენიმე დღე სტაციონარში ყოფნა. Ну ეს მოგესანებათ ყველა წამალს აქვს გვერდითი მოქმედება. ამას ვე აბსოლუტური არაფერი არ არის, არ ვიცი ახლა. ალბათ დაგილევიათ ხო ასპირინი, ციტრამონი. ხო წაიკითხავთ ასპირინის, ციტრამონის ინსტრუქციას, ნახავთ იმას, რა გვერდითი მოქმედება შეიძლება მას ქონდეს. ესია სამწუხაროდ ვაქცინაც. 100%-იანი არაფერი არ არის. უნდა მიუყვეთ იმას და რაც წარმატებულმა ქვეყნებმა გააკეთეს, მათ ვინც აცრა მოსახლეობის 70%. რას ნიშნავს მოზრდილი მოსახლეობის 70%-ის აცრა? ნიშნავს იმას, რომ კი შემთხვევები შეიძლება გქონდეს, მაგრამ სიკვდილიანობა შეგიმცირდება რადიკალურად. გექნება მხოლოდ ერთეული შემთხვევები. ამიტომ რა შეიძლება გაკეთდეს? პირველი და მთავარი არის ისევ კომუნიკაცია. ანუ ადამიანებთან უფრო ახლოს უნდა მიხვიდე. ანუ პირველ ეტაპზე ეს 33%, ანუ ეს მილიონი ადამიანი ძირითადად იმ საკომუნიკაციო კამპანიების ხარჯზე, რასაც თქვენი საშუალებით ჩვენ ყველა ერთად ვაკეთებთ, მოვიდა და აიცრა, ვისაც ჰქონდა თან თვით შეგნება იმისა, რომ ეს აუცილებელია. მოვიდა და აიცრა. აწი იქით უნდა მივიდეთ, რაც შეიძლება, აი რასაც ეს მარათონი ემსახურება, რომ ეხლა ჩვენთან რომ ჩამოვედით ეხლა ამ სოფლებში, სადაც დღეს თქვენს ბრძანდებოდით, ჯავახეთში და ასპინძაში აქეთ მესხეთში, მანამდე სანამ ეხლა ჩვენ დღეს ჩამოვიდოდით, 3-4 დღე ჩვენი თანამშრომლები მუშაობდნენ ადგილზე, დადიოდნენ კარდაკარ სოფლის ექიმებთან ერთად. მე ძალიან გული მწყდება, რომ ზოგადად ჩემი კოლეგები სოფლის ექიმები არიან
არც თუ ისეთი აქტიური, როგორც უნდა იყვნენ. არ არიან აქტიური მასშტაბებით. სოფელში ვისაა ყველაზე მეტი გავლენა დღეს და ხალხი ვის უყურებს? სოფლის ექიმს, სოფლის მასშტაბებელს, არა? და იქ ვინც არის სოფლის რწმუნებული და ეგრეთ წოდებული ვინც არიან, ვინც გამოირჩევიან, აი, კაი თამადა თუა სოფელში, კარგად გამორჩეული ადამიანი, ვინც სოფელი, ვისაც სოფელი პატივს სცემს. აი, ეს ხალხი უფრო უნდა დაგვიდგეს გვერდში და პირველ რიგში თვითონ უნდა იყვნენ აცრილები. დღეს ყველა ჩემს კოლეგას რო ჩავდიოდი სოფელში, ვეკითხებოდი: შენ აცრილი ხარ თუ არა, ექიმი, ექთან? ჯერ ისინი უნდა იყვნენ აცრილი და მისცენ მაგალით ხალხს აცრის მათ. აი, ეს პირველი, ეს არის საკომუნიკაციო კამპანია, უფრო ძლიერი და უფრო აქტიური, ვიდრე განვახორციელეთ. ანუ რაღაცას ვაკლებთ, ხო? მეორე, რა თქმა უნდა, მე არ უმალავ ამას, ხო, ხშირად ვამბობ, რომ სამედიცინო პერსონალისტვის და მასწავლებლებისთვის ეს უნდა იყოს სავალდებულო. და კიდე გარკვეული ჯგუფებისთვის, ვისაც ადამიანებთან ხშირი შეხება აქვთ, მათთვის უნდა იყოს სავალდებულო. უსაფრთხო, მე ვფიქრობ, რომ მაინც რაღაცა ეტაპზე, იცით, ეს სავალდებულოება არასოდეს არ წესდება კამპანიის დასაწყისშივე. ყველა ქვეყანა რაღაც ზღვრამდე მივიდა. ისრაელისთვის ეს ზღვარი იყო, ვთქვათ, 55-58%. მერე აღარ იცრებოდა ხალხი და დააწესეს მერე. ამერიკისთვის ეს იყო სადღაც 60%. 60% შემდეგ დააწესა ამერიკამ იმისთვის, ჯარისთვის სავალდებულოება, დააწესა ფედერალური მომსახურეობისთვის სავალდებულოება. გარდა ამისა, არსებობს ეგრეთ წოდებული არაპირდაპირი მანდატორიზმის მექანიზმები, რომელსაც თითქმის ყველა ქვეყანა და მე იმედი მაქვს, რომ ჩვენს მივმართავთ ამას. რას ნიშნავს ეს არაპირდაპირი მანდატორიზმი? ანუ თუ ორჯერ აცრილი არ ახარ, ეხლა ვერ მიხვალ კარგ რესტორანში და ვერ ივახშმებ, ან ვერ ისადილებ, არ შეგიშვებენ, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული მწვანე პასპორტების სისტემა. ეს უნდა ამუშავდეს ქვეყანაში. ვერ შეხვალ, თქვათ, საბანკო დაწესებულებაში, ვერ შეხვალ ზოგიერთ საჯარო დაწესებულებაში. ნუ გასაგებია, არავინ აგიკრძალავს აფთიაქში შესვლას, იმიტომ ეს ესენციური სერვისია და პროდუქტების მაღაზიაში, მაგრამ ვერ შეხვალ, თქვათ, დიდ მოლში, ვერ შეხვალ კიდევ ბევრ, ვერ ჩაჯდები შეიძლება ტაქსში, იმიტომ რომ უნდა აჩვენო ტაქსის მძღოლს, რომ ტაქსის მძღოლი ვერ შეიძლება მატარებელში ვერ. ახლა თვითფრენავში ხო ვერ ახვალთ, თუ არ აჩვენეთ, რომ წვანე ბარათი გაქვთ, ანუ ან აცრილი არ ახართ, ან PCR ტესტი უარყოფითი არ აქვთ და ასე შემდეგ, ხო? სხვადასხვა მონაცემები შედის. ამიტომ ეს უნდა აქამდე უკვე ჩვენ ამ მიჯნაზე, ანუ როგორც გითხარით, ზოგიერთ ქვეყანა ამ მიჯნაზე მივიდა, როცა აცრა 40%, ზოგიერთმა 50%, ზოგიერთმა 60%, მაგრამ ყველას დაჭირდა რაღაცა თამასი, რაღაცა მიჯნის შემდეგ. ჩვენ სამწუხაროდ 33-37%-ზე გავჩერდებით ალბათ და მერე საჭირო იქნება სწორედ ამ ტიპის ღონისძიებების შემოღება. მაგრამ თავი მაინც არის კომუნიკაცია. რთულია, თუ ასე გაგრძელდა, რა თქმა უნდა, გვექნება. დღეს დილას ქონდა 4009 შემთხვევა, პატარა საქართველოსთვის, კოვიდის შემთხვევა. და 46 ადამიანი დაიღუპა, გუშინ 24 საათში. ძალიან ცუდი ციფრებია, ხო? 600-700 ადამიანს უკვე მივაღწიეთ ამ ორი წლის განმავლობაში ინფიცირებულს ამ პატარა ქვეყანაში, ეს რაც ოფიციალურად არის დადასტურებული ლაბორატორიულად, და ამის ზემოთ კიდე უნდა ვიანგარიშოთ, რომ ერთი ამდენის აქვს გადატანილი კიდე, რომელმაც თქვათ, ან არ იცოდა, ან მსუბუქად გადაიტანა, ეგონა ჩვეულებრივი სურდო და არ წავიდა დიაგნოსტიკისთვის. და სამწუხაროდ უკვე თითქმის 10,000-მდე, 900-მდე ადამიანი დაიღუპა. ეს მაღალი ციფრია. ნუ ხშირად გიპერბოლიზირება მიდის, რა თქმა უნდა, მასმედიაში. ჩვენ სერიოზული ეგრეთ წოდებული ჭარბსიკვდილიანობას ვეძახით ამას. ჰქონდა გასულ ნოემბერ-დეკემბერში და აგვისტოში. ჯერჯერობით სექტემბერი არ აქვს დათვლილი, იყო თუ არა ჭარბსიკვდილიანობა. მაგრამ მოგესწრებათ, ეხლა კი, ყოველწლიურად საქართველოში სადღაც 46,000-მდე ადამიანი სხვადასხვა დაავადებით იღუპება, მაგრამ 10,000 ადამიანი ერთი დაავადებით, რაღაცა პერიოდი კოვიდი იყო სიკვდილიანობის ნომერ პირველი მიზეზი ბოლო ორი თვის განმავლობაში მსოფლიოში, ევროპაში და ჩვენთანაც. ამიტომ თუ ზომებს არ მივიღებთ და არ გავითავისებთ, რომ ერთადერთი ზომა არსებობს დღეს მხოლოდ, მეტი არაფერი, რომელიც აკავებს ამ ეპიდემიას, ეს გახლავთ აცრები. და მოსახლეობის დიდი ნაწილი არ აიცრება,
მაშინ გვექნება ყოველ ორ თვეში ისევ ასეთი ტალღები, ისევ 3-4000 შემთხვევა და სამწუხაროდ მოგეხსენებათ, რომ სადღაც დაახლოებით ყოველ 1000 ადამიანზე, ინფიცირებულზე, სამწუხაროდ 15-20, 25 ადამიანი დაგვეღუპება. ამიტომ ჩვენ რატო ვამბობთ, რომ ავიცრათ ერთმანეთისთვის. ანუ ყველაზე თავარია, რომ დიდი სოლიდარობა გამოვიჩინოთ ერთმანეთისთვის. ვიცრებით პირველ რიგში ჩვენთვის, რომ ჩვენ ვიყოთ დაცული. ანუ აცრა გიდასტურებთ აი ამ დიდ მასალაზე, იგივე რაც ჩვენთან დაგროვდა ახლა. მილიონ, უკვე თითქმის 2 მილიონი აცრაა ჩატარებული ქვეყანაში, 1.9 მილიონ რაღაცა. Ну, 2 მილიონამდე ავიდა აცრა და არა ადამიანი. ადამიანი აცრილია მილიონამდე, ორჯერადად 930,000-მდე და ერთჯერადად აცრილია მილიონზე უფრო მეტი. აი ამ დიდ მასალაზე ვიცით უკვე, რომ აცრა დაახლოებით 9-ჯერადობით იცავს ადამიანს, რომ ის არ დაინფიცირდეს. რას ნიშნავს ეს? თუ არის 100 აუცრელი ადამიანი და 100 აცრილი ადამიანი, აცრილებიც ავადდებიან COVID-ით. გიდასტურებთ მაგს, მაგრამ რისკი, რომ აცრილი დაავადდეს COVID-ით, თუ ექნა კონტაქტი COVID-თან, ჩვენს მასალაზე დაახლოებით 9-ჯერ ნაკლებია. ანუ დაახლოებით 9-ჯერადობით იცავს აცრა COVID-ისგან. დაახლოებით 20-ჯერადობით, 22-ჯერადობით იცავს, რომ თუ დაემართა COVID-ი აცრილს, ის არ მოხვდეს საავადმყოფოში, ან არ მოხვდეს რეანიმაციულ განყოფილებაში და არ დაიღუპოს. აი ასეთია ციფრები და უნდა გავითავისოთ ეს უყველა. იმიტომ რომ ეს ადრე ბევრს ეგონა და დღესაც რომ დავდივარ ახლა სოფლებში, დღესაც რომ ვიყავი, ბევრს გონია რომ ეს არის ჩვეულებრივი გრიპი, ჩვეულებრივი სურდო, მე რა რომ მოვიხდით და კი ბატონო, ახალგაზრდების შედარებით ჩვენ სიკვდილიანობის 85% გვაქვს 60 წლის ზემოთ. 10% გვაქვს 50-დან 60 წლის ასაკში და დანარჩენი 5% უკვე არის 50 წელს ქვემოთ. ანუ კი ბატონო, ახალგაზრდები თან ხვდებით, რომ შედარებით ადვილად იტანენ, მაგრამ აი ახლა იგივე 12 ბავშვი ყავს დაღუპული 18 წლამდე. ეს არის ძალიან ცივი მოჩვენება. დიახ, ამ 2 წლის განმავლობაში 15 დედა. ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია, როდესაც ანუ ორსული ქალბატონი იღუპება. ამიტომ ვეხვეწები ყელს ასე გამოუწოდებ ხოლმე ქალბატონებს, ორსულებს რო ხვდები, რომ წაადიდგენაცვალი აიცერით, იმიტომ რომ ეს ვირუსი ძალიან ვერაგია ორსული ქალბატონების მიმართ. ის განსაკუთრებით მესამე ტრიმესტრში ძალიან რთულდება დაავადება, თუ ორსულს დაემართა COVID-ი და მხოლოდ და მხოლოდ აცრა იცავს ამისგან. და ვეხვეწები, ახლა 20,000, 25,000 ორსულია ერთდროულად ახლა საქართველოში. 4,000-მდე აცრილი, მეტი არა. არა და სუთხოვნა, სუ მუდარა, რომ იმიტომ რომ რა თქმა უნდა თითოეული სიკვდილი ტრაგედიაა, მაგრამ ორსული ქალბატონის გარდაცვალება ეს არის ჩვენთვის და ყველასთვის განსაკუთრებული განცდა. ამიტომ დავიმახსოვროთ და გავითავისოთ ეს რა ახლა. დღეს შემთხვევით ხო არა ვარ სამცხე ჯავახეთში არა? ეს ორი დღე ხვალაც სამი დიდი სოფელი უნდა შემოვიაროთ ამ მარათონის ფარგლებში. უდეში მივდივარ ხვალ, შემდეგ ახალციხის ერთ-ერთ სოფელში წავალ, მე ბორჯომის ერთ-ერთ სოფელ ბაგურიანში ვიქნები კიდე და ყველგან ერთი და იგივე. ახლა აი მაგ გუშინ დღეს ცოტა გამიხარდა ასპინძაში, არა უშავს თქვათ, მოცვის მაჩვენებელია, არა უშავს. Ну ძალიან ცუდია ახალქალაქში, ძალიან დაბალია ნინოწმინდაში. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ერთად. იმის ძალიან დიდი ახსნა განმარტებაა საჭირო და სულ მუშაობა იმისა, რომ როგორმე მოსახლეობა ავიცრათ. სადამდე 60% ეს არის, რომელიც კარგად შეგვაჩერებიებს. გამიგეთ ეპიდემიას. თუ მოზრდილი მოსახლეობის დღეს 33%-ია. 60% თუ აიცრა, კარგად შეგვაჩერებიებს ეპიდემიას. თუ 80 იცოცხლეთ, მერე რომ 80-ზე უკვე თქვენ პირბადით აღარ იჯდებით. ახლა ჩვენ 2 მეტრი გვაქვს დაშორება ერთმანეთთან და აღარ იჯდებით და აღარ ვიჯდებით ერთმანეთთან პირბადით. აი ახალგაზრდებს, ვინც დღეს აქ მოვამუშაობენ, 80% თუ ავიცრებით, ახლა დანიელებმა მოიხსნეს პირბადეები, იმიტომ რომ 80-90% აცრილია მთელი დანიის.
ყოველ წელს იცით ახლა გრიპზე ყოველ წელს უკვე შემოგჭირდება, ხო? გრიპის ვაქცინის დაცვა არის სადღაც 60-70% იცავს. კარგია ახლა რომ მიეჩვია ხალხი და იკეთებს შემოდგომაზე გრიპის ვაქცინას. ადვილად გადააქვთ თუ დაემართათ გრიპი. რა შეეხება ბუსტერს, ყველა ამ ვაქცინას, რაც დღეს ესეთი არასოდეს არ ყოფილა კაცობრიობის ისტორიაში. დღეს 400-მდე ვაქცინა COVID-ის არის კვლევის ფაზებში. ეს არის სხვადასხვა ტიპის ვაქცინები, რომელთა დამცველუნარიანობა ზოგის არის 6 თვე, ზოგის არის 10 თვე. მუშაობენ ვაქცინებზე, რომლის დამცველუნარიანობა შეიძლება იყოს 2 წელი, 3 წელი. აი მაგალითად ახლა თუ ჩვენ ბავშვობაში თქვენ ახალგაზრდა ხართ, ალბათ აცრილი ხართ, ხო, პოლიომიელიტის საწინააღმდეგოდ, ბ-ჰეპატიტი, რაც ჩვენთან კალენდარული აცრებია. აი წითელა, ვთქვათ, წითელა საწინააღმდეგოდ აცრილი იქნებით 1 და 5 წლის ასაკში, ორჯერადად. ეს ნიშნავს, რომ თქვენ აღარ გჭირდებათ მთელი სიცოცხლე აცრილი ხართ, მაგრამ თუ წითელას ეპიდემია იქნა ქვეყანაში, მაშინ შეიძლება თქვენს ბუსტერი ერთი დაგჭირდეთ. აი დაახლოებით ასე იქნება ამ ეტაპზეც. ანუ ორჯერ თუ აიცრებით COVID-ის საწინააღმდეგოდ, საკმაოდ ახართ დაცული სულ მცირე 6-დან 10 თვე. მერე ეს ანტისხეულები და იმუნიტეტი ნელ-ნელა ჩამოდის ქვემოთ და საჭიროა ეს გამაძლიერებელი, რასაც ბუსტერს ვეძახით ამ ეტაპზე. რომ ჩვენი მთავარი რეკომენდაცია არის 5. რომელსაც საზოგადოება ამ პანდემიის პერიოდში უნდა ვიცავდეთ. პირველი, ყველამ უნდა ვატაროთ პირბადე. ჯერჯერობით სანამ 80%-ზე არ ავალთ მთელი მოსახლეობა აცრის. გარეთაც და დახურულ და გარე სივრცეებში პირბადე. მეორეა დისტანცია, ხო, ჩვენ გვიჭირავს 2 მეტრიანი და ახლობით ცოტა მეტი დისტანცია და საშიში ერთმანეთისთვის არ ავართ. მესამე არის ვისწავლეთ არა, ახლა ეს სასტუმრო კარგად არის მოწყობილი, სადაც ვართ, შემოდიხარ, ხელებს დაიმუშავებ, ყველგან არის ამის საშუალება. ვისწავლეთ, ხო, ადრე თქვათ რომ ეუბნებოდი ხალხს, რომ ხელები ხშირად დაიბანე, დამცინოდნენ მერე და თურმე გვჭირდება არა, ხშირები ხელის ხშირი დაბანა და ეს დეზინფექცია მოქმედებს სერიოზულად. შარშან გრიპი თითქმის არ ქონდა, იმიტომ რომ პირბადეს ვატარებდით და ახლა გრიპის სეზონი იწყება მალე ნოემბერში, ხო? და ასევე ხშირად ხელებს ვიბანდით და ოთახებს ვანიავებდით, ერთ-ერთი მთავარი. მეოთხე ეს არის სწორედ დიდი თავშეყრების თავის არიდება, რომელიც ნუ სამწუხაროდ ქართველებს ვერ გადავეჩვიეთ ამ ქორწილებს დიდ ქელეხებს. ახლა ვიცი თქვენ ამ პოლიტიკურ შეკრებაზე მეკითხებით და ამ იმეებზე. რა თქმა უნდა ჩვენ დაავადებათა კონტროლის ცენტრი ნებისმიერი მიზეზით, რა მიზეზითაც შეიძლება უნდა იყოს შეკრება, ვამბობთ რომ არ არის ეს რეკომენდირებული. თუმცა იგივე საგანგებო ერთ როცა შარშან საგანგებო მდგომარეობა შემოდიოდა, როცა რეკომენდაციები იქ მაშინ კანონში არ შევიდა ცვლილება და ის არ შეეხო პოლიტიკურ პროცესებს. ამაზე მე ახლა პოლიტიკაში იცით რომ თავს ვარიდებ ნებისმიერ პოლიტიკურ კითხვაზე პასუხს და მაგრამ გუშინაც მე პრესკონფერენციაზე თუ გუშინ წინ თქვი რომ რა თქმა უნდა ჩვენ არ მივესალმებით არავითარდით თავყრილობებს. ჯობია რომ თავი შევიკავოთ ნებისმიერი დიდი თავყრილობა, იმიტომ რომ ეს არის მომატებული რისკი დაავადების გავრცელების და მეხუთე რეკომენდაცია ეს არის უკვე ვაქცინაცია. მთავარი. აი ამ 5-დან ყველაზე მთავარს ვიტყოდი მე დღეს, ეს არის პირბადე და ვაქცინაცია. აი ეს ამ 5-დან, რა თქმა უნდა 5-ვე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ უფრო მთავარი არის პირბადე ძალიან სერიოზულად იცავს. იცით რომ თუ ორივეს გვიკეთია პირბადე და ერთ-ერთი ჩვენ ვართ ინფიცირებული, გადადების შანსი 1%-ზე ნაკლებია. ისევე როგორც აცრა გითხარით, რომ თუ ვარ მე აცრილი, თქვენ ან თქვენ აცრილი ბრძანდებით და მე არა ვარ აცრილი, ანუ აცრილი ბრძანდებით სრულად ორჯერადად და გასულია მეორე აცრიდან 14 დღე, ანუ იმუნური პასუხი უკვე არის, მაშინ გადადების შანსი აი მას რომ გადაზდოთ სხვას დაახლოებით 8-ჯერ ნაკლებია. ან სხვისგან თქვენ გადაგენოთ დაახლოებით 8-ჯერ ნაკლებია. ამიტომ ეს უნდა გავითავისოთ. ვატაროთ პირბადე და ავიცრეთ.